მე არ მინდა დღევანდელი გადაცემა დავამთავრო ისე, რომ არ შევეხო ერთ მნიშვნელოვან თარიღს. კარგად მოგეხსენებათ, დღეს ღვთისმშობლის შობის დღესასწაულია და დღეს არის აგრეთვე ერთ-ერთი დიდი ქართველის, დიდი პატრიოტის, ვასილ პავლეს ჟავანაძის დაბადების დღე. და აღსანიშნავია, რომ ეს ადამიანი ღვთისმშობლის შობას დაიბადა და ღვთისმშობლის მიძინების დღეს გარდაიცვალა და შემთხვევით არაფერი არ ხდება. მას დედა გარდაეცვალა, როდესაც ის მასზე იყო ფეხბრძიმედ და მშობიარობის შემდეგ გარდაიცვალა. თითქოს ღვთისმშობელს ხელით დაყავდა ის მთელი თავის ცხოვრება, იმიტომ რომ ობლად გაიზარდა, მამაც ადრეულ ასაკში დაეღუპა და მან შეიტანა უდიდესი წვლილი საქართველოს გაძლიერებაში. ეს იყო ოქროს ხანა საქართველოში, იმიტომ რომ რაც კი რამე არსებობს ენგურხესიდან, მეტროდან, თბილისის უბნებიდან, რა ვიცი, რაღაცა ინფრასტრუქტურული, რაღაცა გარკვეულწილად ობიექტებიდან, ყველაფერი, რაც კი რაღაც მსხვილი ობიექტი არის საქართველოში, ყველაფერი ვასილ მჟავანაძის პერიოდში შეიქმნა და ნათქვამი იყო, როცა იყო მჟავანაძე, ჯიბე იყო ჩავარდნამდეო და დღესაც კბილად ახსოვთ საქართველოს მისი მმართველობა და მე არ მინახია ადამიანი, ვინც მასზე აუგიეთქვას. და ეს ყველაფერი შესაძლებელი გახდა რუსეთთან ურთიერთობის შედეგად. კი, საბჭოთა კავშირში ვიყავით, მაგრამ საბჭოთა კავშირში ბევრი ქვეყანა იყო, მაგრამ საბჭოთა კავშირი შვეიცარიას მხოლოდ საქართველოს უწოდებდნენ. და ამასთან ერთიც აღსანიშნავია, რომ მას მოუწია მუშაობა ქართველ მოძულე ხრუშოვთან. ანუ მისი მოღვაწეობა უკავშირდება იმ პერიოდს, როდესაც საბჭოთა კავშირის ლიდერი იყო ნიკიტა ხრუშოვი, იოსებ სტალინის დაუძინებელი მტერი. და სწორედ ჟავანაძე იმიტომ გამოაგზავნა, რომ ფრონტზე ისინი გარკვეულწილად და კვეთაში იყვნენ, ანუ ერთად იყვნენ ფრონტზე, ფრონტის მეგობარი იყო და იფიქრა, რომ ყურმოჭრილი მონა იქნებოდა ჟავანაძე მისი და ყველა სრულს აუსრულებდა. მაგრამ ჩვენ დავინახეთ, რომ ჟავანაძემ თავის პოლიტიკა გაატარა, ის კი არა აი ეს პარტია, როდესაც ყრილობაზე უნდა დაგმობილიყო სტალინის კულტი, მას უნდა გაეკეთები და მოხსენება ჟავანაძეს დაავალეს, რომ შენ უნდა დაგმო სტალინი. და ჟავანაძემ ხერხს მიმართა, ყინულით სავსე წყალი დალია და თქვა, აი მოიმიზეზა, გაციებული ვარო და სიცხე მაქვს და ვერ ვიზამ, ვერაფერს ვერ გამოვალო. და ეს კი მიხვდა მერე ხრუშოვი, ამას შენ არ გაპატიებო, დაემუქრა. და სწორედ ჟავანაძემ, ბრეჟნევმა, ინაურმა მოახდინეს გადატრიალება, ყელში ამოვიდა ყველას, კრემშიც და ყველგან ხრუშოვი, და მოხდა გადატრიალება, მის ჩამოაცილეს ხელისუფლებას. და არადა რომ არ მომხდარიყო, ეს გადასახლებას უპირებდა ქართველების. გამზადებული იყო ჟავანაძეს უთხრა, შენო გადაგასახლებენო ყაზახეთშიო და იქ იქნებიო პირველი პირიო, რა მნიშვნელობა აქვს, აქ იქნები თუ იქ იქნებიო. და ჟავანაძემ დრო ითხოვა და ამ დროში მან მოახდინა ინაურთან და ბრეჟნევთან ერთად და კიდე სხვა პოლიტბიუროს წევრებთან ერთად, რომ ხრუშოვი ჩამოცილებულიყო. ასევე თუშეთის საკითხი იყო ერთ-ერთი მწვავე, რომელიც რუსეთს უნდა შეერთებოდა და შემდგომში მან ბევრი რაღაცა გარკვეულწილად სახლები ჩადგა, რაღაცა განათებები შეიყვანეს და რომ აი თითქოს თუშეთში ქართველები იყვნენ არ შეიძლებოდა და მისი გადაცემა რუსეთისთვის და საქართველოს გადაურჩინა თუშეთი. ისევე როგორც ბევრი რამ მნიშვნელოვანი გააკეთა კიდევ, ეხა ძალიან ძნელია ესე 5 წუთში მოყოლა ყველაფრის, უბრალოდ ერთი რამ არის, რომ ნებისმიერ დროს შეიძლება ეროვნული საქმის კეთება. აი ქართველთ მოძულე, ქართველების გადასახლების მოსურნე, ხრუშოვთანაც კი მოახერხა ამ კაცმა და ააყვავა საქართველო. ამიტომ ქვეყანის დღევანდელ მესვეურებს მინდა მიუმართო, მიბაძეთ ჟავანაძეს. ეს ადამიანი იყო უდიდესი პატრიოტი და სამწუხაროდ საქართველოს მომავალმა თაობამ კი არა, ძველმა თაობამაც ბევრი რამ არიცის. დღეს საქართველოში ბუშის ქუჩა არის, არის ალიევის ქუჩა, არის სხვა ქვეყნის ლიდერების ქუჩები და ვასილ ჟავანაძე, რომელმაც საქართველო ააშენა, აყვავა, გადაარჩინა გადასახლებას, ამ კაცის ქუჩა და ძეგლიც არ არსებობს და არაფერი არ არსებობს. და საბურთალო სასაფლაოზე დღეს ვიყავი, ყვავილები მივიტანე, ერთ ისეთ უბრალო სასაფლაოზე არის, აი რაღაცა, და ისეთი უბრალო საფლავი აქვს, გეგონება ჩვეულებრივი ადამიანი იყო და ნამდვილად არ ყოფილა ეს ჩვეულებრივი ადამიანი, ეს იყო დიდი ადამიანი. და მე მინდა ეხლა პატარა კოლაჟი შემოგთავაზოთ,
სადაც მისი ცხოვრებისეული ეპიზოდები არის აღბეჭდილი და მე ყოველთვის აღნიშნავ ვასილ ჯავანაძის როლს, იმიტომ რომ ეს კაცი იყო რუსეთში გაზრდილი, იმიტომ რომ იქ მოუწია ცხოვრება და მიუხედავად ამისა იყო დიდი პატრიოტი, ეროვნული კაცი. ბათუმში როდესაც ჩავიდა და კოპლატაძე იყო პირველი პირი, მაშინ აჭარის მოიკითხა ქართველები რამდენი არიან აქ აჭარაშიო და რო უთხრეს რომ უმცირესობაშია ბათუმში ქართველობა, ხელათვე უბძანა მაღალთიანი აჭარიდან ქართველების ჩამოსახლება. ეს შუა გაგანია კომუნიზმის ეპოქაში. ეს იყო კაცი, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ ქართველი კაცის კეთილდღეობაზე ზრუნავდა და რა თქმა უნდა სხვა ეთნიკურ ჯგუფებზეც, რა თქმა უნდა. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ჩვენ აი ესეთი ლიდერები გვჭირდება, როგორიც ვასილ ჯავანაძე იყო.
Ях, მეგობრებო, როდესაც ჩამოვიდა, მას დაუდეს მაგიდალი დასახვრეტი ადამიანების სია და მან თქვა, რომ მე საქართველოსში ადამიანების დასახვრეტად არ ჩამოსულვარო და ამიტომაც მისი მოღვაწეობა იყო ყველა მხრივ ძალიან წარმატებული და უბედურებაა, რომ საქართველოსში არ იციან მის შესახებ და მე შეუძლებელია, ბევრი მისაუბრია ცალკე გადაცემებში, რომ ყველაფერი თქვა ის ეს ადამიანი რა იყო, როგორ აკეთებდა ბევრ სასიკეთო ეროვნულ საქმეებს და ამიტომ ერთი რამ არის, რომ ჩვენ გვჭირდება ესეთი ადამიანები.